რა მოხდა პერსონაჟებთან მე-9 ეპიზოდის შემდეგ? ეს არის კუინის ადამიანური ვერსია და ეს ამოჭრილი სცენა ადასტურებს, რომ იქნება საოცარი ციფრული ცირკის მეორე სეზონი? ამჯერად ჩვენ მოგიტანეთ ციფრული ცირკის ყველა დამატებითი მასალა, რომელიც მხოლოდ ცოტა მიცის. ჯაქსის ფინალი ჩვენამდე ბევრად ადრე გაჟონა. Goosworks-მა ციფრული ცირკის ფინალი დიდი ხნის წინ გაგვიმხილა და ამას ვერავინ მიხვდა. გახსოვთ ჯაქსის ადამიანის ცხოვრების ფლეშბექის სცენა? ამ ფლეშბექში მის წინა ცხოვრებაში ვნახეთ სცენები, სადაც ჯაქსი სახლიდან გარბის, გზაზე მანქანას მართავს და ერთ მომენტში ქუჩაში სძინავს. მაგრამ ყველაზე გასაოცარი ის არის, რომ ეს სცენა ამით არ სრულდებოდა და ჩვენ მივპოვეთ დაკარგული ნაწილი, რომელიც დარწმუნებული ვარ ბევრ თქვენგანს არასდროს უნახავს. და რომ გავიგოთ ეს, ცოტა უნდა გავაანალიზოთ Goosworks-ის ანგარიში. რადგან შემქმნელმა გამოაკვეთნა საკმაოდ საინტერესო ვიდეო ტექსტით. ჩიხში მძინავს, მისურვეთს წარმატება. ბევრმა იფიქრა, რომ ამას არანაირი კავშირი არ ჰქონდა საოცარი ციფრული ცირკის არც ერთ ეპიზოდთან. მაგრამ ანალიზის შემდეგ შევამჩნიეთ, რომ ეს ჩიხი ზუსტად იგივეა, რომელიც ჯაქსის ფლეშბექში ჩნდება. გარდა ამისა, ზოგმა უბრალოდ იფიქრა, რომ ეს იყო Goosworks-ის ძველი ვიდეო, როცა ის ჯერ კიდევ გლიჩის გუნდში არ იყო, რადგან თუ არ იცოდით, მანაც ძალიან რთული პერიოდები გამოიარა. ამით შეგვიძლია დავასკვნათ, რომ ჯაქსის ფლეშბექის სცენას ძალიან განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, რადგან Goosworks-მა არაერთხელ თქვა, რომ ამ პერსონაჟთან თავს ძალიან აიგივებს, ასე რომ გასაკვირი არ იქნება, თუ მან თავისი ცხოვრების ის რთული ნაწილი სცენაში ჩააქსოვა. მაგრამ ამ პოსტ შეიძლება ისიც ნიშნავდა, რომ ის საიდუმლოდ წინასწარ ამცნობდა მე-9 ეპიზოდის ფინალს, ბევრად ადრე ვიდრე ის გამოვიდოდა. თქვენ რას ფიქრობთ? რა მოხდა მე-9 ეპიზოდის შემდეგ? ვიცი, რომ ბევრს დარჩა კითხვა, რა მოხდა ციფრული ცირკის ფინალის შემდეგ? პერსონაჟებმა უბრალოდ მიიღეს ის, რაც იყვნენ და ბედნიერები გახდნენ? სინამდვილეში, მეგობრებო, ჩვენი შემდეგი სცენების ჯგუფი გვიჩვენებს, რა მოხდა ფინალის შემდეგ თითოეულ პერსონაჟთან. ეს სცენები პირდაპირ გლიჩმა გაამხილა. პირველ რიგში ჯაქსი და პომნი ყავს. როგორც ვიცით, თავიდანვე ვიცოდით, რომ ისინი ძალიან კარგი მეგობრები იქნებოდნენ. თუმცა რა თქმა უნდა, ჯაქსს ეს იდეა ძალიან არ მოსწონდა. და ამ სურათზე ვხედავთ, რომ პომნიმ ჯაქსთან ერთად პიკნიკი მოაწყო, რათა მასთან ერთად ეჯამა. ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს ამ ორი პერსონაჟის დიდ მეგობრობას. გარდა ამისა, ამ სურათს თან ახლდა ტექსტი. ერთად, რაც არ უნდა მოხდეს. მართლა, რა ლამაზია. მეგობრები. მიუხედავად იმისა, თუ როგორი იყო ჯაქსი, პომნი არასდროს მოშორებია მას. შემდეგები სიაში არიან განგლი და ზუბალი. მოდით ვნახოთ, ამ ორ პერსონაჟზე უამრავი თეორია არსებობდა მათი ურთიერთობის შესახებ, მაგრამ ამ სურათით ისინი გვიხსნიან საკმაოდ საინტერესო დეტალს მათი კავშირის შესახებ. ჩვენ ვხედავთ ორივეს, ერთმანეთის გვერდით, ციფრული ცირკის კარვის გარეთ ვარსკვლავებს უყურებენ. მაგრამ ის, რაც ბევრმა ვერ შეამჩნია, იყო სცენა, რომელიც მიანიშნებდა, რომ ამ ორ პერსონაჟს შორის კიდევ რაღაც ხდებოდა მე-9 ეპიზოდის ბოლოს. და თუ ვერ შეამჩნიეთ, ვგულისხმობ იმ მომენტს, როცა ფინალური ტიტრების დროს ჩანს, რომ განგლის კარი ღიაა, ხოლო ზუბალის კარიდან გულები გამოდის. საკმაოდ საეჭვოა, არა? მხოლოდ ის შემიძლია ვიფიქრო, რომ თოკი და ლეგო ცდილობენ ციფრული შვილი გააჩინონ. სხვათა შორის გახსოვთ, რა თქვა ზუბალმა? მინდა რომ ნება მოგცე სექსი გქონდეს. მაგრამ ზუბალისა და განგლის ურთიერთობის გარდა, ასევე გვაწვენეს, როგორ განვითარდა პომნისა და რაგათას ურთიერთობა ფინალის შემდეგ. ისინი თავიდანვე ძალიან კარგი მეგობრები ჩანდნენ და მე-9 ეპიზოდის დასაწყისში ორივე ბევრად უფრო დაახლოებულები იყვნენ ვიდრე ადრე. მაგრამ შემდეგ სურათში ვხედავთ, რომ მათი ურთიერთობა კიდევ უფრო განსაკუთრებული გახდა, რადგან ისინი ერთად სვამენ ცხემენ ცხელ შოკოლადს ციფრული ცირკის კაფეტერიაში. და ამას აქვს ძალიან ლამაზი მინიშნება, რადგან ეს იგივე აქტივობაა, რასაც კოფმო, რიბიტი და ჯაქსი აკეთებდნენ, როცა ისინი ცირკის საუკეთესო მეგობრები იყვნენ. ანუ კი, პომნი და რაგატა უკვე იმ მეგობრობის დონეს მიაღწიეს. ყველაზე საყვარელი ის არის, რომ ამ პოსტს თან ახლდა ტექსტი. ისინი უკვე საათებია საუბრობენ. ეს ამტკიცებს, რომ ციფრული ცირკის დასრულების შემდეგ პომნი და რაგატა კარგ მეგობრებად დარჩნენ. მაგრამ იცით რა არის კიდევ უფრო საინტერესო დეტალი? თუ ყურადღებით დააკვირდებით თითოეულ ფინჯანს, ნახავთ, რომ პომნი იმ ფინჯანს იჭერს, რომელსაც ჯაქსი იყენებდა როგორც სითბოს გამოხატვას მის მიმართ, ხოლო რაგატა კოფმოს ფინჯანს იჭერს. მეგობრებო, პირდაპირ გულში მომხვდა. და მივედით ბოლო პერსონაჟთან, კინგერი. პირველი ეპიზოდიდან ვიცოდით, რომ კინგერი საკმაოდ რთული გასაგები პერსონაჟი იყო. ეხლა კი კითხვა, რომელიც ჯერ კიდევ გასარკვევია. რა დაემართა კინგერს ცირკის დასრულების შემდეგ? ის იყო ერთადერთი პერსონაჟი, რომელსაც თავისი ბედი კონკრეტულად არ უჩვენეს. და მიუხედავად იმისა, რომ გლიჩმა ოფიციალურად არასდროს გამოაქვეყნა პასუხი ამ კითხვაზე, გამოიცანით რა, ჩვენ კი ვიცით პასუხი. აღმოჩნდა, რომ შოუ ზოგიერთმა ფანმა აღნიშნა, რომ კინგერის ბედი ეპიზოდის ბოლოს ისეთივე ნათელი არ იყო, როგორც სხვა პერსონაჟების.
ეს იმიტომ, რომ მას აღარ ჰქონდა ვედრო თავზე, რაც მას უფრო გონიურს ხდიდა. ხოლო მეგობრებო, სინამდვილეში კი კინგერის ბედი ერთ კონკრეტულ სცენაში ნამდვილად გვითხრეს, რადგან ხედავთ, როგორ აკრის კინგერი პილპილს თავის თეფშზე და არა პურის პიურეზე. გარდა ამისა, მისი ჩანგალი მაგიდაშია ჩარჭობილი, რაც მიუთითებს, რომ ალბათ ის კვლავ დემენციის მდგომარეობაში დაბრუნდა. ამით ჩვენთვის საკმაოდ ნათელია, რომ ის თავის ძველ უცნაურ ქცევებს დაუბრუნდა. ასე რომ ალბათ ვერ შეძლო ისეთი ბედნიერი დასასრული ქონოდა, როგორც მის სხვა მეგობრებს. მაგრამ მე ვკითხულობ, რატო არ აძლევენ მას უბრალოდ მზის სათვალეს და მორჩა? შესაძლოა მისი დემენციის მდგომარეობაში უფრო ბედნიერია, ვიდრე მაშინ, როცა ცნობიერია, რადგან იცის, რომ ვერასდროს გამოვა. და შეამჩნიეთ, რომ ჯაქსი, რიბიტი და კოფმო ბოლოს დაბრუნდნენ. რატომ დაბრუნდნენ ისევ ერთად, როგორც დიდი მეგობრები? კეინისა და ბაბლის საიდუმლო საუბარი. ბევრ საუბრობდნენ მე-9 ეპიზოდის სავარაუდო ალტერნატიულ დასასრულზე, მაგრამ ეს არ არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ამ სავარაუდო გაჟონვამ გაგვიმხილა. საქმე ისაა, რომ სინამდვილეში ასევე გვაჩვენეს კეინისა და ბაბლის საუბარი, რომელიც მე-9 ეპიზოდში არასდროს გვინახავს. ზუსტად ბოლოს გვაქვს სცენა, სადაც ვხედავთ ციფრული ცირკის კარვის დაშორებას, მაგრამ ამ ალტერნატიულ ვერსიაში კადრის შეწყვეტის ნაცვლად ის აგრძელებს დაშორებას და ვხედავთ კეინსა და ბაბლს ერთად. საინტერესოა ის, რომ კეინი ამბობს, ცირკის წევრები ახლა უფრო ბედნიერები ჩანანო, ხოლო ბაბლი უბრალოდ თავის ჩვეულ გაუგებარ კითხვებს სვამს. მაგრამ ამის შემდეგ კეინი ძალიან მნიშვნელოვანს ამბობს. ის ამბობს, რომ რაღაცა ცუდი ხდება პერსონაჟების ადამიანურ ვერსიებთან. სწორედ ამის შემდეგ სცენა ისევ შორდება ზუმით და საბოლოოდ ეპიზოდის დასასრულამდე მივყავართ. ნეტავ ეს იყო ციფრული ცირკის ნამდვილი დასასრული. ბევრი ვარაუდობს, რომ ეს შეიძლება სიმართლე არ იყოს, რადგან ბაბლი ნამდვილად წაიშალა, მაგრამ თავად გუსორკსმა თქვა, რომ წაშლა არ ნიშნავს სიკვდილს, არამედ უბრალოდ ის ცარიელ სივრცეში სხვა ადგილას გადაიგზავნა. დატოვეთ კომენტარებში თქვენი დასკვნა. კუინის ადამიანური ვერსია. შემდეგი სცენები ნამდვილად არსად გამოჩენილა მე-9 ეპიზოდში და ისინი ეხება პერსონაჟების ადამიანური ვერსიების დამატებით სცენებს. მაგრამ ეს ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი არ არის. უпростоრად ამ სცენებში ჩვენ შევძელით გვენახა საიდუმლო პერსონაჟი, რომელიც ასევე არ გვიჩვენეს მე-9 ეპიზოდში. და ეს სცენები აღებულია კულისებში გადაღებული ვიდეოდან, რომელიც არავინ სხვა, არამედ ჯაქსის ადამიანურმა ვერსიამ გადაიღო. ამ ვიდეოში ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ პერსონაჟების რამდენიმე ადამიანური ვერსია, როგორიცაა რაგათა, პომნი, განგლი და ზუბელი. და რა თქმა უნდა, ისინი გამოჩნდნენ იმავე ადგილას, რომელიც ფინალში გვაჩვენეს. მაგრამ ყველა ამ საიდუმლოს გარდა, მათ სხვა ადგილებიც გვაჩვენეს. მაგალითად, ქონდა სცენა, სადაც პერსონაჟები ზუბელის ბარში იყვნენ. ასევე ქონდა სხვა კადრები პერსონაჟების კულისებიდან, როცა ისინი სოციალურ ქსელებში პოსტებისთვის სეგმენტს იღებდნენ. სინამდვილეში ერთ-ერთში ვხედავთ ჯაქსის ადამიანურ ვერსიას, რომელსაც კურიერის ფორმა აცვია. მაგრამ ყველაზე შთამბეჭდავი საიდუმლო, რომელიც ამ კულისების სესიამ გაგვიმხილა, იყო სცენა პერსონაჟთან, რომელიც სხვებთან შედარებით ბევრად ნაკლებად გვაჩვენეს. და რა თქმა უნდა, ვგულისხმობ კუინის ადამიანურ ვერსიას. შეგვიძლია ვნახოთ, როგორ ეხუტრება კუინის სათამაშო თოჯინას. მისტიური მოკლემეტრაჟიანი ფილმი შემდეგი სცენა ეხებოდა იდეას, რომელიც ამ ფინალის შემდეგ განვითარდა. ეს იყო კონკრეტული სცენა, რომელიც როგორც ჩანს, მე-9 ეპიზოდის დარჩენილი მასალა იყო, ან სრულიად ახალი კონტენტის ნაწილი, რომელიც არასდროს გამოუყენებიათ. ყველაზე საინტერესო ამ ყველაფერში ის იყო, რომ არსებობდა ვარაუდი, თითქოს შემქმნელს შეიძლებოდა ქონოდა ინტერესი ციფრული ცირკის მოკლემეტრაჟიანი ფილმების შექმნაში. მაგრამ ჩვენ არასდროს ვიცოდით ზუსტად, ეს სავარაუდო მოკლემეტრაჟიანი ფილმები ციფრული ცირკის ფინალამდე მოხდებოდა თუ მის შემდეგ. ეს დამატებითი მასალა იწყება პომნის გამოსახულებით, რომელიც ბოროტ ჯაქსთან ურთიერთობს. და იმდენი რამ, რაც თითქოს გაჟონილი იყო და ბოლოს ყალბი აღმოჩნდა, როგორ შეგვიძლია ვიყოთ დარწმუნებული, რომ ეს სურათი ნამდვილად Ghostworks-ის მასალა. კარგი მეგობრებო, რომ განმარტოთ ესაც ნამდვილად ვიცით, არის ის, რომ ეს მასალა არ არის ძირითადი კონტენტის ნაწილი. მე-9 ეპიზოდიდან გამორიცხულია, რადგან სურათზე კინგურის ციხესიმაგრეა ნაჩვენები, მაგრამ ის არ ემთხვევა იმას, რაც მე-9 ეპიზოდში ვნახეთ ჯაქსის აბსტრაქციის შემდეგ. თქვენ ას ფიქრობთ? გგონიათ, რომ ეს სცენა მართლა Ghostworks-ისაა და მითხარით, იცით თუ არა რაიმე დამატებითი მასალა, რომელიც აქ არ გვიხსენებია? კომენტარებში გელოდებით.